დაძალებით არავისად დაუძალებია და ვისაც უნდა დაწასვა ალბათ იქ იყო. Ასე ცდილობდნენ აღმზრდელების ტერორში მხილებული გამგის დაცვას საკუთარი თანამშრომლები. იმ მასწავლებლებს შორის, რომლებიც დღეს მოძალა და პედაგოგს გადაეფარნენ, სავარაუდოდ ამ ტერორის მსხვერპლებიც იყვნენ. ერთ-ერთი მიზეზი მაღალი ალბათობით სწორედ წნეხი და შიშია, რის გამოც მანონი მეურმიშვილის მხრიდან მუქარასა და შანტაჟზე ხმის ამაღლება ვერავინ გაბედა. სამსახურში ვიყავი მე გუშინ, ბოლომდე. აგერ 25 ბაღის მშობლებიც აქარიან და შეგიძლიათ გაესაუბროთ ნამდვილად ყველა ადგილზე იყო. ბაგაბაღის გამგე, რომელიც მედიაში გავრცელებულ აუდიო ჩანაწერში მასწავლებლებს ოლიგარქისთვის ტაშის დასაკრავად რუსთავიდან თბილისში წასვლას აიძულებდა, ფორმულას ზარებს არ პასუხობს. მანონი მეურმიშვილი კამერების შიში დღესაც სამსახურში გამოჩენილა. რუსთავის 32 ბაგაბაღში ფუსფუსი მას შემდეგ დაიწყო, რაც იქ მედია გამოჩნდა. ბაგაბაღის თანამშრომლების ნაწილმა უარყო, რომ ვინმემ ოცნების ღონისძიებაზე დასწრების პარტიული დავალება გასცა. ზოგს კი აღმოჩნდა, რომ თურმე დაძალებაც არ სჭირდებოდა. ვეწავედი, სამსახურში ვიყავით, საღამო სამუშაო საათების 6:30-მდე. აპირებდით წასვლას, მაგრამ ვერ მოახერხეთ. წავიდოდი ნამდვილად, რომ ქონოდა სამუშაო საათების შემდეგ რომ შემიძლებოდა. ეს ქართულ ოცნებას გამოუცხადებდით ამ ფორმით ხარდაჭერა. კი, ნამდვილად. და თქვა რა არის თქვენი მთავარი мотиваცია, რატომაც წახვიდოდით ქართული ოცნების ხარდასაჭერად? შვიდობა პირველ რიგში ჩვენ ქვეყანაში და მსოფლიოში. მას შემდეგ რაც გამგე დაიმალა და პასუხები ვერც ბაღში მივიღეთ, რუსთავის მერიას მივმართეთ. თუმცა აქაც დუმილია. მერიაც და მერიას დაქვემდებარებული ბაღების გაერთიანებას კომენტარზე უარს გვეუბნება. შესაბამისად, უცნობი რჩება დაინტერესდნენ თუ არა პასუხისმგებელი უწყებები საქმის შესწავლითა და შესაძლო დანაშაულის გამოვლენით. საქმე ტაბულას მიერ გავრცელებულ აუდიო ჩანაწერს ეხება. არ მაინტერესებს უარის შემთხვევაში, აი უარის შემთხვევაში ჩათვალეთ, რომ არც ერთი დღე არასდროს, აი ძალიან ცუდი რაღაცა რო შეგემთხვევთ, ბაღიდან არ გაგითავისუფლებთ და არც ერთ დღეს არ გაგიტარებთ. ამ აუდიო ჩანაწერში უფლებადამცველების სისხლის სამართლის აშკარა დანაშაულის ნიშნებს ხედავენ. განმარტავენ, რომ მისი საჯაროდ გავრცელებაც კი მყისიერი გამოძიების დაწყების საფუძველი უნდა გახდეს. თუმცა, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ოცნების პროკურატურა ასე მოიქცევა, რადგან ეს მთლიანად შლის სამთავრობო გუნდის პროპაგანდას, რომ თითქოს წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციულ რესურს არ იყენებს. როდესაც ადამიანზე ხდება ფსიქოლოგიური ზემოქმედება, რომელიც მათ შორის შეიძლება ეხებოდეს სამუშაო პირობების გაუარესების მუქარას, იმ მიზნით, რომ ადამიანმა მისინების საწინააღმდეგოდ რაღაც პროცესებში მიიღოს მონაწილეობა, სწორედ იძულების შემადგენლობას იძლევა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საგამოძიებო ორგანოებს ჰქონდეთ ასეთ ფაქტებზე დროული რეაგირება. რუსთავის 35 ბაგაბაღის შემთხვევა გამონაკლისი არ არის. სპეციალისტები ამტკიცებენ, რომ პრობლემა სისტემურია და განათლების სფეროში დასაქმებულების პარტიული მიზნებისთვის გამოყენების მანკიერი პრაქტიკა გაცილებით ბევრ ასეთ შემთხვევას მოიცავს. ბევრი მათგანის შესახებ საზოგადოებამ არც კი იცის. შესაბამისად, მანონის კრებსიტი სახეა სისტემის მიერ ერთდროულად მსხვერპლად და მოძალადეთ ქცეული მასწავლებლების. საზოგადოების მთავარი მიზანი უნდა იყოს იმ მონსტრის, რომელსაც განათლების სისტემას უწოდებთ დღეს მთელი თავისი ამ სამინისტროთი და მათ მიერ რეგულირებული კერძო თუ საჯარო სკოლებით, აი ამ მონსტრის დაშლა. დირექტორს ეშინია მოხსნის მასწავლებელს, ეშინია გათავისუფლების, ან ეშინია სკოლაში პრობლემების შექმნის და სამართლის მოპოვების იმედი არ აქვს, ის თანახმაა ყველაფერზე, რასაც შეუკვეთავენ. არ გამოურიცხავ ისეთი მასწავლებლების არსებობას, რომლებიც ძალით ჩამოიყვანეს გუშინ თბილისში, მაგრამ რომ მივლენ არჩევნებზე, ისინი მაინც შემოხაზავენ იმ რიცხვს, რაც თვითონ უნდათ. ივანიშვილის ხელისუფლება, რომ განათლების სისტემას ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მაშვალ რგოლად იყენებს, ეს მხოლოდ ამ არჩევნების წინ არ დადასტურებულა. წარსულის გამოცდილება ძიმია.